თორმეტ ოქტომბერს საღამოს 7 საათზე მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი Tel Aviv 2013 გაიხსნება. Წელს სამუსიკო საღამოები 6 კონცერტს მოიცავს, რომელთა უმეტესობაც საერთაშორისო საფესტივალო ორკესტრის თანხლებით გაიმართება. Ორკესტრს ცნობილი დირიჟორი Ariel Zuckerman-ი წარუძღვება. Ფესტივალში მონაწილეობას მაღალ პროფესიონალი მუსიკოსები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მიიღებენ. Კონცერტები ტრადიციულად Tel Aviv ვაჟა-ფშაველას სახელობის დრამატული თეატრის სცენაზე გაიმართება. Უფრო დაწრულებით ფესტივალის პროგრამა მედიის წარმომადგენლებს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა გურა მოდიშარიამ, კლასიკური მუსიკის დაცვის, განვითარებისა და პოპულარიზაციის ცენტრის გენერალურმა მენეჯერმა თამარ ლორთქიფანიძემ და ფესტივალის გენერალური სპონსორის კავკაზოს ონლაინის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერმა რუსუდან კაპანაძემ გააცნეს. Ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია, რომელსაც დიდი ხნის ტრადიცია აქვს და რომელიც ფაქტობრივად 2010 წლიდან განახლდა და ისევ იწყებს მსმენელებს, ისევ იზიდავს, ოღონდ არა დედაქალაქში, არამედ რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ-ერთ რეგიონში საქართველოსი, Tel Aviv-ში. Ასე რომ 12 ოქტომბრიდან რამდენიმე დღის განმავლობაში Tel Aviv იქნება საქართველოს კულტურული დედაქალაქი. Იქნება კონცერტი ერთი აქედან ამ სამი სიმფონიური და საოპერო ხელოვნების და ორი ჩვენ სოლისტებთან სოფი სალაძე, ნატალია გუტმანი, ნიკოლა ბლახერი. ესე იგი ამას გარდა გვექნება კამერული მუსიკის კონცერტები, სამი კამერული მუსიკის კონცერტი და პლუს მეშვიდე იქნება დღისით ახალგაზრდა მუსიკოსების ახალი სახელების წარდგენა.